მიღებული უძრავი ქონების ნაიჯერო ქირის ციგული საპასურის განსაზღვრის შესახებ ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის განკარგულების პროექტში წერია: იეცეს თანხმობა ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერიას, ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების მდებარე რუსთაველისა და გულუას ქუჩის კუთხეში მდებარე 56 კვადრატული მეტრი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთის და მასზე გათავსებული 44.57 კვადრატული მეტრის შენობა ნაგებობა გაიცეს ინვენტარიზებას არჩაიაზე პირდაპირი განკარგვის წესით იჯარის ფორმის 5 წლის ვადით და მითითებულია საზოგადოებრივი საპირფაროს ფოსაწყობად. მიწის ნაკვეთის საიჯარო ქირიწლიური საფასური განისაზღვრა 4800 ლარის ოდენობით. გუბერნიის წინ და უდაბაში და ასად აგიქნება წასასვლელი ახლა თუ ესეა. ხო. ნებისმიერი ჯახების შედიან და იქ ჯახების საპირფაროს შეიძლება დაარჩენი არ იქნება. არა, არ თვითვე ახლა. ერთ-ერთი ყველაზე სტრატეგიული ტერიტორია არის ქალაქის ახლა გულუას პარკის შუაში საპირფარეშო დადგათ მე არ ვთვლი რომ იმის მაგივრად რომ ვიზუმნოთ რომ არ იყოს და იერსახე იყოს ბევრად უფრო სხვა ხო ხა ისე საპირფარეშო თუ დავდგით ნამდვილად არ არის მნიშვნელობა როდისა შენდა თითქმის ფაქტიურად ხაბია ის ადგილი ყველა ვინც მიდის მესტიაში ჩერდება იმ ადგილას სვანურ ყოში. გააკეთე სადარო მომოდა ვინც აიღებს გარანტი და ძალიან იაფად ეძლევა. ყველა ტურისტი რომელიც ჩამოდის შანსზე აკეთებს აპელირებას და ამას საუბრობს და იწყებს.